საქართველოს მოგზაურობის ავტოკოლონა შემოვიდა. ავტოტურის მონაწილეები აბრეშუმის გზას გაივლიან, ამისთვის მათ 4 დღე აქვთ. კოლონა თბილისს, ცხეთას, უფლის ციხეს, ქუთაის, ბათუმსა და სარფს მოივლის, შემდეგ თურქეთში გადაინაცვლებს. ტურის მიზანი ჩინეთის მცხოვრებლებისთვის აბრეშუმის გზის ქვეყნების ეკონომიკური, კულტურული და ისტორიული მდგომარეობის გაცნობაა. 17 მანქანისგან შემდგარი ავტოკოლონა, რომელიც ისტორიულ აბრეშუმის გზას გადის საქართველოში უკვე შემოვიდა. ექსპედიციის მონაწილეებს ყაზბეგში საზეიმო დახვედრა მოუწყეს. მასპინძლებს შორის ხელისუფლების წარმომადგენლებიც იყვნენ. Ეს პროექტი საშუალებას მოგცემს ჩვენი ქვეყანა უკეთესად გავეცნოთ ჩინეთის მოსახლეობას, წარმოვაჩინოთ ჩვენი კულტურა, ტრადიციები, საინვესტიციო და ტურიზმის პოტენციალი. ტურიზმი ახლა ჩვენ ქვეყანაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემაა, რომელიც უნდა განვითარდეს და რომელსაც ძალიან დიდი პერსპექტივა აქვს და ისეთი დიდი ქვეყანა, როგორიც ჩინეთია, ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. Делегаციის ერთ-ერთი წევრი, ჩინელი პროფესორი და ისტორიკოსია, ის ამბობს, რომ ჩინეთისთვის დასავლეთის სავაჭრო გზის გაკვლევაში მონაწილეობა მისმა წინაპრებმა მიიღეს. Სწორედ ამის გამო მან 10,000 კილომეტრიან აბრეშუმის გზაზე მოგზაურობა გადაწყვიტა. ჩინეთიდან აბრეშუმისა და ჩაის გავრცელება 2000 წლის წინ დაიწყო. ტრადიცია ჩინეთის პრეზიდენტის ინიციატივით ახდა. ჩვენ თვეზე მეტია გზაში ვართ. მე მოხარული ვარ, რომ მონაწილეობას ვიღებ აბრეშუმის გზის აღორძინებაში. საავტომობილო ტურის მონაწილეებმა სტარტი 2014 წლის 19 ივლისს ჩინეთის ქალაქ სიანში აიღეს. მათ გაიარეს ყაზახეთი, ყირგიზეთი, რუსეთი, ახლა საქართველოში იმყოფებიან. შემდეგ კი თურქეთსა და საბერძნეთს გაივლიან და ტურს იტალიაში დაასრულებენ.